არ დაუშურებს აქებარ სიტუაციონ ფეხბურთელებისთვის, მათ ძალიანად გაიღეს. Ძალიანობაში თამაში ალბათ გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა და ჩემი აზრით პრეც ლოგიკური იყო, თუმცა ფიქრობ, რომ გამარჯვება შეგვეძლო და ამას უკვე ალბათ მომავალში მხარვეზებს, რაც დღეს დავინახეთ, მომავალში გამოვასწოროთ. მიუხედავად იმისა, ალბათ ახალი გუნდი ყველება ჩამოსაყალიბებელი. ხორვატია ერთ-ერთი ძლიერი გუნდია ევროპაში, ჩვენ ჯგუფში ერთ-ერთი ფავორიტი იყო და რა თქმა უნდა, მოგება უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ფრეცა არის ამ გუნდთან სული შედეგი. Შეგვეძლო გამარჯვებაც, რაღაც დაგვაკლდა, რაღაც შეცდომები იყო ცოტა, მაგრამ მომავალში აუცილებლად გამოვასწორებთ და შემდეგ შესაძლებელი ციკლს რა შეეხება, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ აუცილებლად გამოვხვდეთ ევროპის ჩემპიონატზე.